ესტაფეტა. სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:10 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს, ჩემი კოლეგები თამნა ულუმბეგაშვილი, გიორგი ჭანიშვილი და ლექსო მაისურაძე. ჩვენ დღეს ქართული სპორტის სიახლეების შესახებ საუბრობთ. 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.წერტილიჯზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები და განსაკუთრებით საინტერესოა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, თუნდაც ხვალინდელი საკმაოდ დაძაბული მატჩის შემდგომ. ეს არის შეხვედრა, რომელსაც წლიდან წლამდე ყველა მოუთმენლად ელის. თითქოს განსაზღვრულია, რომ ყველაფერი წარმატებით უნდა დასრულდეს, მაგრამ თუნდაც ის ფაქტი, რომ ბილეთები ფაქტიურად უკვე სრულად გაყიდულია და ეს ყველაფერი გაყიდვიდან რამდენიმე დღეში დასრულდა, კიდევ ერთი ნათელი დასტურია იმისა, რომ საქართველოს რუსეთის დაპირისპირება განსაკუთრებით რაგბიში ეს გიორგი არასდროს არ დაკარგავს. რა თქმა უნდა, მოგესალმებით ელენე, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. ბუნებრივია ეს მატჩი საქართველოს რუსეთი ყოველთვის იწვევდა დიდ ინტერესს, ახლაც ასეა, თან წლებია გრძელდება ჩვენი პორტუგალოსნების წარმატებით, მხოლოდ ერთი მატჩი დაუთმეთ რუსეთთან, იცით ძალიან დიდი ხნის წინ 1993 წელს და პოლონეთში მოხდა ეს ამბავი და მას შემდეგ ჩვენი ბიჭები წარმატებულები არიან და რაც თავარია რუსეთის წინააღმდეგ ფაქტიურად ყოველთვის ახერხებენ გამარჯვებას და სწორედ აი ამაზეა ხოლმე საუბარი, ვერაფრით ვერ მოგვიძებნეს გასაღები მეტოქე ვერ მოძებნა გასაღები თუ რა გზით შეიძლება საქართველოს ნაკრების დამარცხება. ფაქტიურად ისეთ დონეზე ვართ ეხლა თანამედროვე რაგბიში, რომ რუსეთი ჩვენზე გაცილებით ქვევით არის, ასე თქვა, დონით და აი ამაზე ვიცით ჩვენ რუსი მორაგბეების განწყობა, რომ ფაქტიურად გიждდებიან იმაზე, რომ ვერ მოძებნეს აი გასაღები თუ რა შეიძლება დაგვიპირისპირონ. ახლაც ასე იქნება, თან ვითომეტეს დაგვემატნენ მამუკა გორგოძე და დავით ზირაქაშვილი, ტრავმები ჰქონდათ მათ წინა თამაშებში, არ მიიღებთ მონაწილეობა და ეს კიდევ უფრო დამატებითი სტიმული იქნება იმისთვის, რომ ბუნებრივია გამარჯვება საქართველოს ნაკრებს დარჩეს და ობიექტურად რო შევაფასოთ დღეს თქვათ ქართული და რუსული რაგბი ჩვენ გაცილებით წინ ვართ და თქვათ გარდა იმისა რომ ეს უფრო მეტია ვიდრე რაგბი ჩვენთვის, გარდა ამისა წმინდა სპორტული თვალსაზრისით ჩვენ მეტოქეზე მაღლა ვართ კლასით და სწორედ აი ეს არის თავარი პირობები იმისა რომ ჩვენ ვართ ფავორიტები, სტადიონი შეივსება, ეს კიდევ ერთი დამატებითი სტიმული იქნება, სავსე სტადიონი გულშემატკივარი, იმედი ამიდიც შეგვიწყობს ხელს და ასე რომ ძალიან ბევრი ფაქტორი არის წინაპირობა იმისა რომ როგორც წინა 18 შეხვედრაში ამ 19 მატჩიც გამარჯვება საქართველოს დარჩეს, თუმცა მატჩს დაუცადოთ, მოვლენებს წინ მაინც ნუ გავასწრებთ, ვიცით რომ ბიჭები ბოლომდე დადებენ თავს და ყველაფერს გააკეთებენ გამარჯვებისთვის, ისე როგორც სხვა მატჩებში. გასაგებია ეს ყველაფერი და სწორედ ალბათ აი ამ ფაქტორმაც განაპირობა, რომ რუსეთი ჩვენგან რადიკალურად განსხვავებულ რაგბის თამაშობს, რომ მილტონ ჰეიგის გადაწყვეტილებაც ცნობილია, რომ ის ექსპერიმენტული, ანუ შერეული შემადგენლობით ითამაშებს, ლექსო ესეც ერთგვარი გამოცდა, იმიტომ რომ აი ამდენი გულშემატკივრის თვალწინ ძალიან ბევრ ახალგაზრდა შეიძლება მიეცეს შანსი, რომ ხვალ გამოვიდეს და ითამაშოს. კი ბატონო, რაც შეეხება შერეულ შემადგენლობას, უკვე წლის დასაწყისში მთავარ მწვრთნელმა და სამწვრთნელო შტაბმა გადაწყვიტა, რომ გეზი აიღოთ მსოფლიო თასისთვის, ანუ ყველა თამაში, რომელიც მსოფლიო თასამდე ჩატარდება, იქნება მოსამზადებელი ჩვენი ნაკრებისთვის, შესაბამისად გამოცდის საშუალება ეძლევათ ახალგაზრდებს, დაწინაურდა რამდენიმე ახალგაზრდული ნაკრების მორაგბე
ეს ყველაფერი იმისთვის კეთება, რომ მწვრთნელმა სამწვრთნელო შტაბმა მოძებნოს ოპტიმალური შემადგენლობა და უკვე მსოფლიო თასს და პირველ თამაშს, რომელიც ჩვენთვის იქნება პრინციპულად მნიშვნელოვანი გულისხმობ ტონგასთან შეხვედრას შევხვდეთ მაქსიმალურად მომზადებულები, მაქსიმალურად მობილიზებულები. ეს შეხვედრაც რუსეთთან დაპირისპირებაც პირველ რიგში სწორედ ამ ჭრილში განიხილება. მიდის შემადგენლობის როტაცია, რამდენიმე ახალგაზრდა მორაგბეს ეძლევა თავის გამოჩენის შესაძლებლობა და ამას გარდა პრინციპული შეხვედრა თუნდაც სატურნირო თვალსაზრისით ვიცით რომ გასულ ტურში საქართველოს ნაკრებმა მოახერხა გამარჯვება ესპანეთში და რუსეთმა დაამარცხა რუმინეთის ნაკრები, რომელიც საკმაოდ ძლიერი ანგარიშგასაწევი მეტოქეა. შესაბამისად, ხვალ გველის საკმაოდ დაძაბული შეხვედრა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მორაგბეები კიდევ ერთხელ გაგვახარებენ და სატურნირო მდგომარეობას კიდევ უფრო გაიუმჯობესებენ. ვიცით, რომ ახლა ვართ პირველ ადგილზე და უკვე გადამწყვეტი შეხვედრა ჩემპიონობის თვალსაზრისით გველის ბოლო ტურში რუმინეთში, ბუქარესტში რუმინეთის ნაკრების წინააღმდეგ. ხვალინდელი დღე კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, თუმცა ძალიან გულდასაწყვეტი ფაქტით არის გამორჩეული, კარიერას ასრულებს ირაკლი მაჩხანელი თამნა. ხვალ მისი გაცილების თქვა ერთგვარი ცერემონიაც კი შედგება და მოდით თქვენ გაიხსენეთ მისი ერთი საუკეთესო შეხვედრა. მოგესალმებით. ნამდვილად სამწუხარო, რომ ირაკლი მაჩხანელი ამთავრებს სანაკრებო კარიერას. საუკეთესო შეხვედრა ჩემთვის ალბათ ყველაზე რაც ახლა მახსენდება, ყველაზე ისეთი შეხვედრა იყო ინგლისთან 2011-ში მსოფლიო თასზე. ირაკლი მაშინ მიიღო ტრავმა და ვეღარ გააგრძელა მერე ბრძოლა, ესე ვთქვათ, ბორჯღალოსნებთან ერთად. მაგრამ იმდენად ემოციური შეხვედრა იყო. ლელოს დადების შანსიც ჰქონდა, მაგრამ არ გამოუვიდა, მე მგონი აუტი იყო. მაგის გამო ძალიან ნერვიულობდა. კიდე ის მინდა აღნიშნო, რომ ირაკლი მაჩხანელი მართლა ძალიან სერიოზული პროფესიონალია, უყვარს რაგბი. ყოველთვის იყო ძალიან კარგი მეგობარი თანაგუნდელებისთვის. და იმედია ხვალ ღირსეულად გავაცილებთ, მაგრამ მინდა აღნიშნო, რომ ირაკლი მაჩხანელს ვაცილებთ უბრალოდ ნაკრებიდან და არა რაგბიდან, იმიტომ რომ რაგბში ის დარჩება და იქნება ყოველთვის ჩვენთან ერთად. მსმენელი გველოდება, მოდით მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. საღამომშვიდობის კარბატონო ელენე მივესალმებით თქვენ სტუმრებს. აი ზუსტად იმის აღნიშვნა მინდოდა, რაც ახლა თქვენმა სტუმარმა ბოლოს თავისი სიტყვა ირაკლი მაჩხანელიზე დააბოლოვა. ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრული და დღეს როგორც ირაკლი დილის გადაცემაში ერთ-ერთ ტელევიზიაში ჩამოაყალიბა თავის პოზიცია და თავის მიდგომა ამ სანაკრებო კარიერის დასასრულთან დაკავშირებით მკაფიოდ აღნიშნა, რომ 34 წლის ასაკში იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც ირაკლის დღესდღეობით უწევდა თამაში, უკვე გარკვეულ სირთულეებს წარმოადგენს მისთვის ამ ასაკში, ამ საპასუხისმგებლო პოზიციაზე თამაში და აღსანიშნავია ის, რომ ირაკლი რჩება რაგბში და სარაგბო სამყარო ზრუნავს აი ამ გამოცდილ მოთამაშეებზე, რომ მათ მომავალში თავიანთი გამოცდილება და თავიანთი წილი ცოდნისა გაუზიარონ მომავალ თაობებს და ეს მისასალმებელი უნდა იყოს და იქნებ სხვა სპორტის სახეობებშიც, განსაკუთრებით ფეხბურთში, აი ესეთივე მიდგომა და ესეთივე დაფასება ქონოდეთ სპორტსმენებს. დიდი მადლობა. რასელით ხვალინდელი შეხვედრისგან? ხვალინდელი შეხვედრისგან ველი, რა თქმა უნდა, გარკვეულ პატარა მონაკვეთს დაძაბულობისას და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რუსეთის ნაკრებმა დაამარცხა ის ესპანეთის უпростоრეთ ესპანეთმა დაამარცხა რუსეთის ნაკრები და ჩვენები შემდეგ ჩავიდნენ ესპანეთში და მადრიდში ესპანეთის ნაკრებს მოუგეს. მე ისე ვფიქრობ, რომ ყველანაირად ცდილობენ რუსები, რომ გარკვეულად აიმაღლონ თავიანთი კლასი და გარკვეული რაღაც პატარა წარმატებები აქვს, მაგრამ ეს წარმატებები არ ეხება საქართველოს ნაკრებთან თამაშს, იქიდან გამომდინარე, რომ უმთავრესი ფაქტორი და მიზეზი, რისთვისაც რუსები ჩვენებთან აგებენ დღეს ირაკლიმაც აღნიშნა ეს, რა თქმა უნდა, არის ფსიქოლოგიური ფაქტორი და ამის გადალახვას არანაირი კუნთები არ შედის, ცოტა სხვა მიმართულებაა საჭირო. ძალიან დიდი მადლობა, რა შეიძლება ლექსო და გიორგი ჩვენი მსმენელი საპასუხო თითქოს. კი ბატონო, ფსიქოლოგიური ფაქტორი არის უმნიშვნელოვანესი, თუმცა უნდა ვთქვათ შემადგენლობაზეც, თუ შევადარებთ შემადგენლობებს, ჩვენი წამყვანი მორაგბეები თამაშობენ ტოპ 14-ის
კლუბებში დღევანდელ შემადგენლობასაც რო გადავხედოთ გარდა დამწყები შემადგენლობისა სათადარიგო სკამზე ზის ისეთი მორაგბე როგორც არის ლევან ჩილაჩავა, კოტე მიქაუტაძე თამაშობენ ტულონში მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო კლუბში ამ დროს რუსეთის ნაკრების შემადგენლობაში ძირითადად 3 წამყვანი შიდა ჩემპიონატიდან მოთამაშეები გვხვდება გარდა ამისა მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური ფაქტორის გარდა და შემადგენლობის გარდა მნიშვნელოვანია მწვრთნელის ფაქტორი მილტონ ჰეიგი ჩამოვიდა თუ არა თბილისში საქართველოში პირველი მან განაცხადა რომ ძალიან დიდ ყურადღებას დაუთმობდა კონკურენციის გაზრდას გუნდში დღეს ჩვენ გვაქვს სურათი როცა თითოეულ პოზიციაზე არის ძალიან დიდი კონკურენცია ნებისმიერ პოზიციაზე და ეს არ ეხება მარტო შერკინებას ვიცით რომ შერკინებას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ჩვენს ნაკრებში ასევე დიდი კონკურენცია უკვე უკანა ხაზშიც და წინაურდნენ ახალგაზრდული ნაკრების მორაგბეები. ეხლა დღევანდელ შემადგენლობასაც რო გადავხედოთ იგივე 9 ნომერზე ვასილ ლობჟანიძე, რომელიც სულ 3-4 თამაში აქვს ჩატარებული და ესეთ პრინციპულ თამაშში მწვრთნელი აძლევს შანსს რომ კიდევ ერთხელ დაამტკიცოს თავისი შესაძლებლობები. გიორგი აფციაური გვხვდება ასევე ალექსი ხუციშვილი. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ შეერჩეს ოპტიმალური შემადგენლობა და ის 30 კაცი რომელიც უკვე მსოფლიოს თასზე გაემგზავრება იბრძოლოს იმ დასახული მიზნისთვის რაც არის 2 თამაშის მოგება ვიცით რომ თუ აქამდე ჩვენი ამოცანა იყო მსოფლიოს თასზე თუნდაც ერთი გამარჯვების მოპოვება ჩვენი გუნდი უკვე ინგლისში ჩადის განსხვავებული მიზნით განსხვავებული ამოცანებით ჩვენი მიზანია რომ იქ 2 თამაშის მოსაგებად იბრძოლოთ და ამიტომ პირველივე შეხვედრას ტონგასთან ექნება ძალიან პრინციპული ნიშნულობა. მედი მაქვს რომ ეს ხვალინდელი გამარჯვება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ამისთვის. და ხვალ საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება გულშემატკივართა მხრიდანაც თავშეკავებაც მოდი ვთქვათ მორჩილებაც თუ შეიძლება ითქვას იმიტომ რომ ნებისმიერი უადგილო გამონათქვამიც კი შეიძლება ჩვენი მორაგბეებისთვის ძალიან მძიმე საფასური გახდეს. გიორგი. რა თქმა უნდა თავშეკავებულობა აუცილებელია მithmetes რომ რაგბის კომაგი მაინც განსხვავებულია და აი თუნდაც რომ შევადაროთ ელემენტარულად ფეხბურთის სხვა სახეობას მოდით ნუ დაკონკრეტებით ამ შემთხვევაში თუნდაც აი მიღებული პრაქტიკა ესე რომ 6 ერის მატჩებზე სხვა მსოფლიო ჩემპიონატზეც და კიდევ 4 ერზეც როდესაც თქვათ მეტოქეს დამტყმელი ასრულებს ჯარიმას იმ შემთხვევაში ამ დროს არის ეს მიღებული პრაქტიკა რომ სტადიონი კი არ უსტონს როგორც თქვა ჩვენთან არის მიღებული არამედ პირიქით ჩუმად არის და ეს არის პატივისცემა მეტოქის მიმართ და ნუ ჩვენთან ახლა იქ ჰიმნზე ყოველთვის ტვენა ხვალაც ალბათ ესე იქნება ძნელი ახლა ესე დროს რა თქმა უნდა ასე რომ ღრმად ვისაუბროთ ამ თემაზე სხვა პრობლემები იჩენს თავს მაგრამ რაგბი თვითონ ისეთი სპორტის სახეობა სადაც მეტოქის პატივისცემა რაღაცა ის სხვა რანგშია აყვანილი თუნდაც ეს ფაქტი რომ ჩვენთან ხშირად არის რომ მეტოქი რომ ჯარიმას ასრულებს გულშემატკივარი უსტონს და ასე ვთქვათ ხელს უშლის მას და პირიქით არის რაგბში მეტოქის პატივი უნდა ცე და ეს არის ხოლმე ბოლოს მატჩის ბოლოს თავდება ყველამ ვიცით რომ დერეფანი კეთდება და მარტო რაგბშია მგონი ესეთი რამ როდესაც ესე კოლექტიურად გუნდი თუნდაც მესამე ტაიმი კი ნუ მესამე ტაიმი ცალკე სასაუბრო თემა ასე რომ ამ შემთხვევაში რაგბის კავშირის პრეზიდენტიც გიორგი ნეჯერაძე სწორედ ამას ამბობს რომ გულშემატკივროთ საქართველოს ნაკრებს მხარი დაუჭიროთ საქართველოს ნაკრებს ანუ აქ საუბარია იმაზე რომ მოვიდეთ თამაშზე არა იმიტომ რომ მეტოქია რუსეთი და არა იმიტომ რომ რაღაცა თქვათ არის სხვა მოსაზრებები და სხვა ეს გვესმის ძალიან კარგად თუმცა აი მოდით გამოვიდეთ აი ამ დევიზიდან მოდით უგულშემატკივროთ საქართველოს ნაკრებს იქ არის თხოვნა რომ შევასრულოთ ჰიმნი გულშემატკივრებმა ყველამ ერთად საქართველოს ჰიმნი და დაუტყვეთ რაგბით და მხოლოდ რაგბით აი იმიტომ რომ ბრძოლა იქნება ძალიან სერიოზული, რაგბი იცით, ბრძოლა პოზიციისთვის, ბრძოლა ბურთისთვის და ნუ იმდენად ისედაც მოვლენები რაგბის მატჩის დროს მოედანზე იმდენად დინამიურია და ფაქტიურად თავპირისპირებაა ბურთის და პოზიციის მოპოვებისთვის რომ იქ ზედმეტი ემოციები შეიძლება მართლაც არ იყოს სასურველი, თუმცა ნუ ვერავის ვერ მოგთხოვთ ახლა ჩვენ რომ რუსეთის ჰიმნს ვერ დაუსტვინოს. თუმცა ვთხოვოთ რომ მაქსიმალურად ვცეთ პატივი მოწინააღმდეგეს, რადგან ეს რაგბია და თქვათ არა სხვა სახეობა სპორტის. კვლავ-მსმენელია გისმენთ გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. გამარჯობა გენცალე მოგესალმებით. მოგესალმებით.
ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს. ეს ტურნირი ახლა ევროპის პირველზე რაკში რომ მიდის, ერთ წრედ არის თუ ორ წრედ და მეორე შეკითხვა მაქვს კიდე. ეს მეორე ასეთი. აი თამაშობს ორი გუნდი, 4 გატანილი ლელო და ზედმეტებით ეწერება ერთი ბონუს ქულა, ხო სწორი ვარ? კი, ასეა ნამდვილად. ახლა თუ კი გუნდმა 7 ქულა და ნაკლები წააგო, ეწერება ერთი ქულა, ხო სწორი ვარ? კი ბატონო. კარგი ბატონო. თამაშობს ორი გუნდი, ერთმა გუნდმა გაიტანა 4 ლელო და მეტი, მეორემა წაგებულმაც გაიტანა 4 ლელო. იმასაც ეწერება ქულა? რა თქმა უნდა, კი. ხო და მეორე ქულა თუ ეწერება, მაგალითად თუ თამაში არ წააგო 7 ქულა და მეტით. ისე იგი, თამაში წააგო, მაგრამ 7 ქულაზე ნაკლებით და 4 ლელოც გაიტანა. თქვა სიტყვაზე დამთავრდა მატჩი 40-ით 55-ით 40 თქვა დამთავრდა ხო ამ შემთხვევაში საინტერესო ის არის სტატისტიკაში თუ მოიპოვება მსგავსი რამ საინტერესო კითხვაა დიდი მადლობა მე მგონი ჩვენ მსგავსი რამ თუ გვახსოვს არ ვიცი ხა დავფიქრდები მეც ესეთი რამე წესების მიხედვით როგორც არის ხო მიღებული ოფიციალურად მართლაც ესეა 7-დან ნაკლები ქული წაგების შემთხვევაში ქულა ბონუს ქულა ჩვენ გვაქვს ეს ბონუს ქულა ეხლა 13 ქულა გვაქვს სწორედ 4 და მეტი ლო გავიტანეთ პირველ მატჩში თუ არ ვშტები თუ არ მეშლება და ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ალბათ ეწერება კი თუ არ გვეშლება იმიტომ რომ თქვათ რომ მორჩეს მატჩი სიტყვაზე 50-55 მაგრამ ეს ალბათ ძალიან იშვიათი შემთხვევა არის აქამდე არ მიგვიქცევია ყურადღება ამას მართლაც მივაქცევთ ყურადღებას მართლაც საინტერესო კითხვა დასვა რადიო მსმენელმა სტატისტიკის მოყვარული სიმართლე გითხრათ წესების მიხედვით ალბათ კარგად შევიხედოთ ან თქვა დავეკითხოთ ან რაგბის კავშირის ექსპერტებს ან თქვა რაგბის მცოდნეებს ჩვენზე მეტი ვინც იცის ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ალბათ კი იმიტომ რომ წესია არის მიღებული ესე რომ თუმცა ის საინტერესოა რა წერია ამ შემთხვევაში აირბის დებულებაში რა ხდება ესე დროს ალბათ ეწერებათ იმიტომ რომ წესია წერია იქ რომ 7-ზე ნაკლები ქულით თუ დამარცხდები ეწერება ერთი ბონუს ქულა სავარაუდოდ კი ეს ამ კითხვაზე პასუხი არის ესეთი სავარაუდოდ კი და რაც შეეხება ორ წრედ და ერთ წრედ ჩატარებას წლევანდელი 1000 ანუ 2015 წლის 1000-ის გამარჯვებულს გამოავლენს ხო ესეა ნამდვილად და თუმცა ეს იქ არის ხოლმე ორწლიანი ციკლი რომელიც უკვე შემდგომ მსოფლიო ჩემპიონატისზე აქ როგორ არის ამ შემთხვევაში უფრო მე მგონი წლევანდელი გათამაშება არის ერთწლიანი ციკლი ესეთი ის არის თუმცა ფირაერი ეხა უკვე რაგბი ევროპის ჩემპიონატი ცulis ხოლმე ამ პრაქტიკას და სხვადასხვანაირი როგორც შეიცვალა სახელი აქამდე თუ ერქვა ტურნირსაც სხვა სახელი ქვია რაგბის ევროპის ჩემპიონატი ანუ ცდილობს რომ ამ ტურნირის რაღაც ერთგვარი პრესტიჟი შემატოს იმიტომ რომ კი ბატონო, სწორედ ამიტომაც არის რომ თქვათ ბოლო ადგილზე გასული გუნდი ჩადის ქვედა დივიზიონში და ამოდის ახალი ნაკრები, აქამდე წინა გათამაშებაში თუ ყავდა მეტოქეთ ბელგიის ნაკრები, წლეულს უკვე გერმანიის ნაკრებთან თამაშობთ. მოდი სატურნირო ცხრილსაც ჩავხედოთ, საინტერესოა წინა ტურში ესპანეთში გამარჯვებამ და რუმინეთის ნაკრების დამარცხებამ რუსეთში ჩვენი შანსები კიდევ უფრო გაზარდა, იმიტომ რომ ბუქარესტში გვექნება ძალიან მძიმე მატჩი. რეალურად რო შევაფასოთ სიტუაცია, რუმინეთი არის ის ნაკრები, ვინც მართლა ჩვენი ტოლსტორი მეტოქეა ამ გათამაშებაში, თავისი ტრადიციებით, გამოცდილებით, კლასით და წინა შეხვედრამაც ლოკომოტივის სტადიონზე დაამტკიცა, რომ მართლა ღირსეული მეტოქეა რუმინეთის ნაკრები. ფაქტიურად ლექსო აი ამ ორი გუნდის ჭიდილმა თავად ევროპაშიც დააფიქრა რაგბის მესვეურები, იმიტომ რომ ვეღარ მიიღეს გადაწყვეტილება, რომელი უფრო თქვა წარმატებული გუნდია და რომელი უფრო გამართული და სწორი რაგბის მიმდევარია, იმიტომ რომ თანაბრად გამოდიან. ნუ რომელია წარმატებული ეს პრინციპში ჩანს შედეგებიდან ბოლო წლებში ჩვენ დომინირებთ, შეიძლება ითქვას, რომ მე-7 ნაკრები ევროპაში ჩვენ ვართ, ეს ჩანს შედეგებიდან, ეს ჩანს თამაშიდან. თუმცა თუ გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ჩვენ ვითამაშოთ ტოპ გუნდებთან ექსერში მაშინ ალბათ იქ ვითამაშებთ რუმინეთის ნაკრებთანაც ესე ერთად განიხილება ამ ორი ნაკრების თამაში დამყვან ნაკრებებთან თუმცა ჯერ შორია და ძნელია ამაზე საუბარი ეს მაინც შორეული პერსპექტივა იმიტომ რომ მარტო ნაკრების სათამაშო კლასი არ არის ამ შემთხვევაში გამსაზღვრელი აქ მნიშვნელოვანია ქვეყანაში არსებული მდგომარეობა სტადიონი რომელზეც იცით რომ მიდის საპროექტო სამუშაოები და რამდენიმე წელიწადში ეროვნულ გუნდს ექნება ახალი მოედანი. მნიშვნელოვანია გულშემატკივრის ფაქტორი, იმიტომ რომ რაგბში არსებობს დაწერილი და დაუწერილი კანონები და ძალიან მკაცრად
ითხოვენ ამ ყველაფერს მნიშვნელოვანია გულშემატკივრის ქცევა სტადიონზე, მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურის განვითარება, ნაკრების სათამაშო კლასი, თუმცა ყველაფერი ისე ვითარდება, რომ იმედი გვაქვს უახლოეს მომავალში ჩვენ უფრო მეტჯერ მოგვიწევს შეხვედრა ტოპ გუნდებთან, ისევ ჩვენი განვითარებისთვის ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. თამნა, თქვენ იყავით სოჩში, სადაც გაიმართა ის ისტორიული მატჩი. მოდით გაიხსენეთ კიდევ ერთხელ ის დეტალები. სოჩში ვიყავი ორჯერ ნაკრებთან ერთად. ორჯერ დიახ. ორივე ისტორიული მატჩი. ორივე ისტორიული მატჩი. პირველად ვიყავით 2011 წელს მსოფლიომდე. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი თამაში, იმიტომ რომ დიდი პაუზის მერე პირველად ვითამაშეთ რუსეთის ტერიტორიაზე და მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს ნაკრებს ყოველთვის ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავთ, არა მარტო საქართველოში, არამედ რუსეთში. და სოჩში რო ჩავედით, სტადიონი სავსე იყო, მაგრამ საქართველოს ნაკრების გულშემატკივარით და ეგ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენთვის და ჩვენი ბიჭებისთვის. შარშან წინ თუ არ ვცდები კიდე მეორედ ვითამაშეთ სოჩში, ისიც დამნიშნულოვანი თამაში იყო. მე მგონი არ გვიჭერს რუსეთში თამაში, იმიტომ რომ ბიჭები გზნობენ თავს როგორც სახში, იმიტომ რომ სტადიონზე მოდის ქართველი, სტადიონზე იგრძნობა გულშემატკივრობა. და კარგი აურა არის ზოგადად და მინდა დავამატო, რომ აი ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი, რაზეც გიორგი მისაუბრა, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველას უნდა ახსოვდეს, რომ ეს ბიჭები არიან მეგობრები. ამათ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვთ უკვე წლები და ამიტომ პატივისცემა რაგბში ძალიან მნიშვნელოვანია და ყველას უნდა ახსოვდეს, რომ ეს ბიჭები უბრალოდ მორაგბეები არიან, ამათ უყვართ რა თქმა უნდა რაგბი და მშვენიერი ურთიერთობა აქვთ ბორჯგალოსნებთან. ხვალინდელი თამაში გასაგებია, მაგრამ იგივე უახლოესი დღეები საკმაოდ დატვირთულია ქართული სპორტისთვის. მომდევნო შაბათ-კვირას უკვე ძიუდოში გრან-პრის გათამაშება გაიმართება და ესეც ერთგვარი სიურპრიზი და სიახლე იქნება ჩვენი გულშემატკივრისთვის. ხვალ სტადიონზე მოსულ ქომაკს საშუალება ექნება ძიუდოს კუთხის თვითმხილველი გახდეს და იხილოს ყველა ის ატრიბუტიკა, რაც სწორედ ამ გრან-პრის გათამაშებისთვის შეიქმნა. დიახ, იქითა პარასკევი შაბათი კვირა, ეს არის 20, 21, 22 მარტი. ძიუდოს გულშემატკივარს ამ შემთხვევაში უკვე ვეპატიჟებით ყველანი ერთად ეს სპორტის სასახლეში. დასწრება იქნება უფასო ძიუდოს გრან-პრიზე. დარეგისტრირდა უკვე 46 ქვეყანა, 400-მდე სპორტსმენია დაახლოებით, მამაკაცები, ქალები. მეორედ ტარდება გრან-პრი თბილისში. ძიუდოს მოყვარული, რა თქმა უნდა, ელის აი ამ გრან-პრის გადაწყდა ძალიან კარგია, რომ საქართველოს ნაკრები გამოვა უძლიერეს შემადგენლობით, ეჭიდაობენ ჩვენი პირველი ნომრები და ფაქტიურად ევროპის ჩემპიონატის გაუქმება ჩვენთვის ძალიან სასიკეთოდ იმოქმედა. კი, რა თქმა უნდა, ცალკე თემაა კიდე ევროპა გაუქმდა, გლაზგოში აღარ გაიმართება და ბაქოს ევროპული თამაშები გახდა ევროპის ჩემპიონატი, ანუ დაემატა ევროპის ჩემპიონატი, შევიდა ბაქოს ევროპულ თამაშებში. ეს შემდეგ იქნება უკვე ივნისში, რაც შეეხება ამ ძიუდოს გრან-პრის კუთხეს, გულშემატკივარი, ვინც დროულად მოვა სტადიონზე, ეს რაგბის კავშირის თხოვნაც არის, რომ 1 საათით ადრე, ანუ 4 საათისთვის უკვე გულშემატკივარი და უფრო ადრე სტადიონზე მოვიდეს და აი ვინც თადარიგს დაეჭერს და ადრე მოვა, სადღაც 4:30-დან მიხეილ მესხის სტადიონის შესასვლელთან, სადაც მიხეილ მესხის ძეგლი დგას. ჩვენ ინიციატივით, აქ საუბარია სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროზე და ძიუდოს ფედერაციაზე ერთობლივი ორგანიზებით, პატარა კუთხე იქნება გრან-პრის მოწყობილი, სადაც ჩვენ დავარიგებთ, რა თქმა უნდა, გრან-პრის ატრიბუტიკას, ეს არის პროგრამები, ფლაიერები, თქვათ, ბროშურები, მოსაწვევები, რა თქმა უნდა. იქნებიან ახალგაზრდა ძიუდოისტები და თქვათ ნახევარსაათიანი დაახლოებით პატარა აქცია იქნება და ვინც თქვათ თადარიგს დაეჭერს და ადრე მოვა, მათ დარჩებათ სამახსოვროდ აი ეს გრან-პრის თბილისის ძიუდოს გრან-პრის ატრიბუტიკა, ვინც არის მოყვარული ძიუდოსი ალბათ და რაგბის და პლუს ამისა ახალგაზრდული ნაკრების წევრები და დიდი ნაკრები როგორც იცით შეკრებაზეა და ასე დროს რთულია მათი თქვა ჩამოყვანა, იმიტომ რომ ეს შეიძლება რაღაც შეიტანოს ცვლილებები საწვრთნელ
მომზადებაში და განსაკუთრებით ეს წინა საკონტროლო შეხვედრებით შედგა. დიახ, ამიტომ მithumetes და ამიტომ ახალგაზრდული ნაკრების წევრები და სხვა თქვათ ცივიდოვისტები დაესწრებიან მორაგბეთა შეხვედრას, იქნებიან სტადიონზე და მხარს დაუჭერენ პორტუგალუცნებს, ასე რომ ზოგადად ქართული სპორტის სოლიდარულია ერთმანეთის მიმართ და ეს ძალიან კარგია. და ხვალ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ გაჟღერდება სტადიონზე, საუბარია ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატი. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, შეიძლება ითქვას ჩვენთვის, მიუხედავად იმისა, რომ 3 ოლიმპიური ჩემპიონი ყავს ამ სახეობაში და იგივე, როდესაც კახიაშვილი იყო ჩვენთან სტუმრად, ვთქვით კიდეც, რომ ტიტო შანიძის ის მედალი ნამდვილად ოქროს ტოლფასია. თუნდაც 2 წლის წინ, 3 წლის წინ ძნელად თუ წარმოვიდგენდა ვინმე, რომ საქართველოში ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატი გაიმართებოდა. Ну, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მოვლენა ბოლო პერიოდში მართლაც თბილისი ხდება ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი საერთაშორისო დონის ტურნირების მასპინძელი, ეს ძალიან კარგია. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამით თქვათ არ არის საუბარი, აი თქვათ ეს რომ ერთხელ ტარდება, ეს უკვე არის ძალიან დიდი მიღწევა. ევროსპორტზე გადაიცემა, ვიცით რომ დიდხანს გრძელდება ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატი, რამდენიმე დღე კვირა დაახლოებით, მეტი თუ არა, 8 დღე დიახ და ანუ ყოველდღიურად იქნება პირდაპირ ეთერი საქართველოსთან, რაც უკვე ძალიან დიდი წარმატებაა ჩვენთვის, ევროსპორტს არის ნომერ პირველი სპორტული არხია ევროპაში, ესეც ძალიან მარტო ეს რომ იყოს ეს უკვე დიდი წარმატებაა, თუმცა თვითონ ის რომ იგივე ძალოსნობის ფედერაცია ამისთვის ემზადება, იღებს ძალიან დიდ გამოცდილებას ჩვენი სპორტსმენებისთვის, ეს ძალიან სერიოზული სპორტის ამსახეობის განვითარებისთვის არის ძალიან სერიოზული სტიმულის მიმცემი და პლუს ამას ის ინვენტარი, რომელსაც შეიძენს ფედერაცია, ეს იქნება აი საშვილიშვილოდ როგორც იციან ხოლმე თქმა, ფედერაციას დარჩება და ანუ ძალიან ბევრი პლუსი და ძალიან კარგია რომ შექმნილია კომიტეტის საორგანიზაციო ხელმძღვანელობა ყავს, რომელსაც სათავეში კახი უდგას და ეს ჩვენი ბუმბერაზი სპორტსმენები იგივე გიორგი გუნდს ამზადებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რაც თავარია ქალი ძალოსანი გვეყოლება. კი, რა თქმა უნდა, კი ბატონო, ასე რომ ეს ერთიანი გუნდი ბუნებრივია სპორტის სამინისტრო აქტიურად, რა თქმა უნდა, რაზეა საუბარი, მერია და ასე შემდეგ, ყველა უწყებები ჩართულები, ასე რომ ეს უკვე აპრილში არის ჩვენ გულშემატკივარს და ასე რომ ძალიან საინტერესო სპორტული მოვლენები დატვირთული პერიოდი გველის, მანამდე კიდე გერმანიის ნაკრები ჩამოდის, ეს ფეხბურთის გულშემატკივრისთვის კიდე რაღაც სასწაული არის და სპორტში არის რაღაცეები, რაც ნამდვილად საშუალებას მისცემს გულშემატკივრას, რომ ვისაუბრებთ, ისევ დაუბრუნდეთ რაგბის. თამნა რამდენად რთულია, როდესაც მუშაობ და თან აი ცალით-თვალით გონებით უყურებ რაგბის და ხარ გულშემატკივარი. ყოფილა რაღაც ისეთი მომენტი, როდესაც საკუთარი თავისთვის გითქვამთ, რომ ეს კადრი როგორ გამომეპარა? ეხლა უცებ არ მახსენდება, მაგრამ ერთი თამაში არის, როდესაც კამერა გადავდე და უბრალოდ გულშემატკივარი ვიყავი სამოასთან თამაში. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თამაში იყო და ბოლო 15 წუთი იმდენად დაძაბული იყო, რომ კამერა უბრალოდ გადავდე, ცრემლებიც მომდიოდა, ძალიან ნერვიულობდი და რა თქმა უნდა, ძალიან გაგვიხარდა ყველას, მე მგონია ეს თამაში რომ მოვიკეთ. ეს თამაში მახსენდება. სხვათა შორის ფოტოგრაფების, აი თქვა ბადრი ამბობს ხოლმე კეთილაძე, რომ ფაქტობრივად ის თამაშს ვერ უყურებს, ანუ არა და რამდენიმე ათეული წელია სპორტს იღებს ბადრი და ასევე თამონაცესი არის უკვე ბოლო 5-6 წელია და ხო დაახლოებით თამონა სპორტს იღებს და ყველგან არის აბსოლუტურად ნებისმიერ სპორტის სახეობაზე და ესე დროს სპორტს ვერ უყურებ, იმიტომ რომ როდესაც თქვა კამერა გიჭირავს ხელში და სხვა რაღაცაზე ფიქრობ, ამ შემთხვევაში ეს გულშემატკივრობა ფაქტობრივად გვერდზე გადადის და ძალიან ძნელია და სწორედ ეს არის, ვისაც სპორტი ძალიან უყვარს და თან უწევს, რომ არის პროფესიონალი თავის საქმის ფოტოგრაფი, ამ შემთხვევაში ფაქტობრივად მისთვის აი სუსხანაერი თამონა მე ხომ მაგაზე თქვა, რომ აი ანუ იმდენად ემოციური იყო სამოასთან მატჩი, რომ ფაქტობრივად მან უცებ დაივიწყა თავის პროფესია და გახდა გულშემატკივარი, იმიტომ რომ იქიდან იმხელა ემოცია წამოვიდა და ასე რომ ეს ფოტოგრაფებისთვის ეს რთული მომენტია, რომ ისინი ბადრისგან გამიგია ეს, რომ ფაქტობრივად მას ამბობდა, რომ აი თამაში ნანახი არა მაქვს არა და ნამყოფია ყველაფერზე აბსოლუტურად. წერა რამდენად რთულია, ლექსო? რაც შეეხება წერას, თამონიდან განსხვავებით
შედარებით ადვილია ეს საქმე, იმიტომ რომ თამაში მორჩება, ემოციები ჩაცხრება, უბრუნდები შენ სამუშაო ადგილს და უკვე მე თუმცა არის შემთხვევები, როდესაც იგივე თქვენ საორგანიზაციო კომიტეტის წარმომადგენლებთან ერთად ძალიან აქტიურად ხართ ჩართულები ამა თუ იმ შეჯიბრის ორგანიზებაში. ამ შემთხვევაში, როდესაც იქ თუნდაც ჭიდაობს, თამაშობს და არის ქართველი. კი ბატონო, მესმის რასაც გულისხმობთ, რთულია, იმიტომ რომ არის მომენტები, როცა თვალი გაგრიბის, ვთქვათ, მოედნისკენ, გაგრიბის ტატამისკენ და ამ დროს იძულებული ხარ, რომ შენ საქმეში იყო ჩართული და მოცილებული იყო ამ ტრიბუნას. მაგრამ თქვათ იგივე რაგბიზე თუ ვიტყვით, რაგბის კავშირი იმდენად გამართული ორგანიზაციაა, რომ უკვე თვითონ ყველამ დაწყებული თუნდაც პრეზიდენტით, თითოეულ პოზიციაზე მომუშავე ადამიანით, ყველამ იცის კარგად თავისი საქმე და უმაღლეს დონეზე მასპინძლობს, როგორც თქვათ, ევროპის თასის გათამაშების მატჩებს, ისე საერთაშორისო ტურნირს ჩვენ ვიცით, რომ ივნისში თბილისი მასპინძლობს საერთაშორისო შეჯიბრებას ყოველ წელს, ეს უკვე ტრადიციული ტურნირია და შესაბამისად ამ ხრი პრობლემა არ არის. ნუ ჩვენი გადასახედიდან ვთქვათ, თამუნა უშუალოდ პროცესშია ჩართული თამაშის დროს და რთულია უფრო მისი პოზიცია და ჩვენ როცა სტატიაზე მუშაობთ, დამთავრდება შეხვედრა და უკვე ცივი გონებით შედარებით იეულია, რომ გადაერთო შენ საქმეზე და გააკეთო კარგად ყველაფერი. კი, თუმცა ნუ გააჩნია როგორ დაწერ მერე და რას დაწერ იქ და მაგრამ ნუ პროფესიონალიზმი ცალკეა, რა თქმა უნდა, ერთი მომენტი გამახსენდა შარშანა ძიუდოს გრან-პრიზე, იქ რაღაც გამოცხადება მიწევდა სპორტსმენების და ჩამოსული იყო საერთაშორისო ძიუდოს ფედერაციის გამოცხადებელი ყავთ, მათ რაღაც ფანტასტიკური ადამიანია, ათენაზე საუბრობს და ყველა გრან-პრიზე და ყველგან ის არის, ყველაფერს ძალიან მაგარი ადამიანია და ინგლისურად ისაცხადებენ უკვე ეს შემდეგ და ჭრიკიშვილის გამარჯვების დროს გამოვხატე ემოცია, გვერდი ვიჯექით და ასე ვთქვათ, გამიხარდა ძალიან და მომცა შენიშნა, იმიტომ რომ რომ შენი საქმე არის ის, რომ ამ შემთხვევაში უნდა გამოვაცხადო და სხვა მეტი არაფერი. მაინც ეს აქედან ის დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ, რომ თქვათ, სიტუაციაზე თამუნა როცა ფოტოს იღებს, მეგსო წერს, მე როცა ვწერ, ან თქვათ, რაღაცას ვაკეთებ, წინა პლანზე უნდა იყოს პროფესიონალიზმი და შემდგომ ემოციები, მაგრამ ხანდახან ძალიან ძნელია, რომ ამას გაუძლო და ეს არ გამოხატო და არ აღფრთოვანდე რაღაცით და რაღაცა, იმიტომ ადამიანი ხარ და ის ვერ ახარ, ასე ვთქვათ, რობოტი რო რაღაც, მაგრამ მაინც ესეა, რომ პროფესიონალიზმი საბოლოო ჯამში ხვდები, რომ მაინც ყველაფერზე წინ არის. ხანდახან ემოციების მოთოკვაც გიწევს ადამიანს, მაგრამ ადამიანი ხარ და ზოგჯერ ვერ თოკავ ეს მომენტები. განსაკუთრებით აი მნიშვნელოვანია იგივე ფოტო და ვიდეო მასალა, იმიტომ რომ აი ფაქტიურად თამნა ამ ორ შემთხვევაში გეძლევა საშუალება, რომ წლების შემდგომაც გაიხსენო ესა თუ ის შეხვედრა. ჩემს სამუშაო ოთახში კიდია თქვენი ფოტო და როდესაც ავხედავ ხოლმე რაღაცა ესეთ გამარჯვების მუხტი მოდის იმ ფოტოდან. აი თქვენ გაქვთ ეს მომენტი, როდესაც ათვალიერებთ და რაღაცა ხელახლა გახსენდებათ. კი, რა თქმა უნდა, ვცდილობ რაღაც დრო რო გადის, რომ დავათვალიერო ჩემი ძველი ფოტოები, შევაფასო, ზოგი არ მომწონს. ეგ ბუნებრივია, ყველა ფოტოგრაფი უნდა გაიზარდოს, უნდა განვითარდეს და თუ შეიძლება ერთი მომენტი მინდა რომ გავიხსენო. 2011 წელს 31 დეკემბერს შენთან ვიყავით ეთერში. და შენი გადაცემის პირდაპირ ეთერში დაიბადა ძალიან მაგარი იდეა, რომელიც გავანხორციელეთ, გავაკეთეთ წიგნი რაგბზე. და ძალიან დიდი მადლობა ამ იდეისთვის. ეხლაც რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, თორე სხვანაირად არ გამოვა. ლექსოს დებიუტია ჩვენს ეთერში, ასე რომ ლექსო. აღსანიშნავია. ნამდვილად საინტერესო წიგნია და ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარია. წიგნი, რომელიც წლებს გაუძლებს, მე დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი იმედი მაქვს. კი, ნამდვილად. გიორგი, არის ეს მომენტი, როდესაც ფოტოებს უყურებთ და იგივე ვიდეო მასალით აი შეგიძლია წარმოიდგინოთ. მე ხშირად მქონია ეს მომენტი, როდესაც რადიო ჩანაწერით და აი მასალით, რომელსაც ვამუშავებ, ხვდები რა იყო ის წლების წინ. რა თქმა უნდა, როდესაც მით უმეტეს, როდესაც არ იცნობ ადამიანს, სამწუხაროდ ან გარდაცვლილი, ან უკვე აღარ შეუძლია თქვა აი ამ გამარჯვებაზე საუბარი, ფაქტურად აი ეს რამდენ წამიანი სინქრონი ან წუთიანი გეხმარება, რომ ყველას გაახსენო და ყველას ახსოვდეს რა და როგორ იყო. რა თქმა უნდა, გეთანხმები, ხანდახან არის მომენტი, ჩვენ სპორტში ვართ ყველანი ჩართულები, უკვე წლებია და ხანდახან არის, რომ თქვათ, ვართ ისეთ სიტუაციაში, რომ უცებ ვერც ხვდები თუ თქვათ, როგორი მოვლენის მომსწრე და მონაწილე ხარ.
თქვათ იმ წუთასთან მე წლები თქვათ რომ გადის რაღაც დრო და იმ თქვათ ფოტოს ნახულობ შენს მიერ გადაღებულს ან თქვათ გახსენებ რომ შენც იქ იყავი და რაღაცის გამარჯვებები შენც ნახე შენს მონაწილე იყავი თითქოს მე უფრო მე აფასებ იმ წუთას ვერ ხვდები რომ შეიძლება რაღაცა იგონია რომ რაღაცა უცნაურ სიტუაციაში ხარ ანუ ეს ალბათ ემოციებია ჩვეულებრივი ვისაც სპორტი ძალიან უყვარს და ძალიან აფასებს და ასე შემდეგ გულშემატკივარი კიდე სხვა კუთხით უყურებს მაგრამ ჩვენ ჩართულები შიგნით რო ვართ ანუ სიღრმისეულად რო ვართ და ჩვენზეც რო არის ბევრი რაღაცა და საკუთარ თავს რო თვლით მონაწილეებად ხანდახან არის რომ თქო იმ წუთას ვერ ხვდები რომ აი რამხელა მოვლენის ალბათ სპორტსმენებსაც ჭირთ ესეთი რაღაცა და მათ უფრო ჭირთ და შემდგომ უკვე მართლა აფასებ ხვდები და მე მაგალითად შეიძლება ვათვალიერებ ძველ ფოტოებს ან თუნდაც ვიდეო ჩანაწერებს ამაზე ყოველთვის რაღაც ხანდახან კამათიც გვაქვს ხოლმე სახში ნინოსთან ჩემსელთან რომ დაუშვათ აი მოდიხარ სამსახურიდან თქვა თან რაგბზე იყავი და მოხვედი და სახშიც ისევ იმას უყურებ და იმას ათვალიერებ და ბოლო რა არის და რაღაც ნუ ეს ხუმრობით რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ეს ეთყობა ადამიანებზეა ჩვენზეა ჩვენ იმდენად გვიყვარს იმდენად ჩართულები ვართ იმდენად მის გარეშე არ შეგვიძლია რომ აი სულ დილიდან საღამომდე აი ამით ვცხოვრობთ და მithumetes თუმცა ნინო ჟურნალისტია და ალბათ რაღაც ეტაპზე გიგებთ კი არა რა თქმა უნდა ეს ნუ მაგრამ ნუ ესეთი მომენტები არის და ხანდახან რაღაც კამაც იწვევს ხოლმე ჩვენ შორის მაგრამ კარგია ძველი ხან მე მენანებო ხოლმე თქო ძველი მასალების რაღაცების წაშლა ან თქო რაღაცა რაღაცას ვაგროვებთ მოკლედ ნუ ასე შემდეგ რა და კარგია ეს იმიტომ რომ ის გახსენებს რაღაცა ემოციებს იმ წუთას რაღაცა თქო გაგახსენებს ის ფოტო რაღაცა მოვლენას იქ რა გამარჯვებას მithumetes ნუ იქ დიდ ტურნირებზე როცა არის საუბარი და ასე რომ კი სპორტს ძალიან დიდი ემოცია ძალიან დიდი ნუხტი მოაქვს და თუნდაც ძველი ჩანაწერი ძველი სუძველი ამბები ახსოვს ის ალბათ ის ადამიანი ძალიან ბედნიერია და ხათ შორის ძალიან ბევრ სპორტსმენსაც ქონია ეს მომენტი მსმენელი გველოდება მოდით მას მოვსმინოთ გისმენთ გამარჯობა გამარჯობათ მოგესალმებით კაპიტანი და თქვენ სტუმრებსაც მივესალმები მოგესალმებით გამარჯობა სპორტის საერთოდ მოყვარული ვარ მაგრამ ეხლა რაგბის წეს დიდ პატივს ვცემ მაგრამ ეხლა სურათთან ფოტოსთან დაკავშირებით 60-იან წლებში მაშინ მე ახალგაზრდა ვიყავი და პატარა შვილები მყავდა და ბაკურიანში ვიყავით დინამოს ბაზაზე ვიყავით ბინად და მოყვარული სურათი გვაქვს გადაღებული ესტონეთისა და საქართველოს ჰოკეისტები შეხვდნენ ერთმანეთს თქვენ წარმოიდგინეთ პატარა სურათი და ჩვენებმა წააგეს 33-ით 1 თუ 33-ით 0 და აი იმ სურათს როდესაც ნახულობ ხოლმე ყოველთვის მაგონდება ის დრო თურმე ჩვენთანაც ჰოკეისტების ყოფილან მაშინ საქართველოში და ყავდათ გულშემატკივრები ქალბატონო მოდით გაიხსენეთ ამ ერთი ფოტოს ისტორია აი უბრალოდ ისინი იყვნენ ჩამოსულები ბაკურიანში ესტონელები და ჩვენ რა ვიცი მე საიდან ჰოკეისტები იყვნენ ეთყობა მაშინ ჰოკეი დიდი აღმავლობით იყო საბჭოთა კავშირში მაშინ წარმოიდგინეს და შედგა ეს თამაში ხო და მაყურებლები იქ ვინც ცხოვრობდნენ იმიტომ რომ სპორტსმენები იყვნენ მაშინ ძირითადად კალათბურთელებიც იყვნენ ჩვენი კალათბურთელები აი გურამ მინაშვილისა და მისი ხელმძღვანელობით იქ ზამთარში შეკრებისთვის ჩამოსულები ბევრნი იყვნენ დინამოს ბაზაზე ეს ცენტრში მდებარეობდა ახლო პარკთან და იქვე აი ამ დინამოს გვერდზე იყო პატარა გაკეთებული სტადიონი საციგურაო და აი იქ მოხდა სწორედ ეგ თამაში ეგ შეხვედრა ეს იყო დაახლოებით 67 ალბათ წელი ან 68 ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო აი ეს არის სწორედ ის ემოცია რამაც შეიძლება შემოინახოს ის კადრი ის ამით შეიძლება ითქვას და ყოველთვის იყოს თქვათ დღეს წარმოუდგენელია რომ საქართველოში ბაკურიანში ჰოკეიში თუმცა ჰოკეის ნაკრები ყავს ჩვენ კი ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნებოდა შენთან დარწმუნებული ვარ და ეხლა თუ არ ვსწრები ბათუმში გაიმართა ერთ-ერთი ტური საქართველოს ჩემპიონატის ჰოკეიში ბალახის ჰოკეიშიც კი ყავს ბალახის ჰოკეიშიც ყავს რა თქმა უნდა კი და ძალიან მათ წარმატებებიც აქვს ქუთაისში არიან ისინი და ჩვენი ჰოკეისტები ეხლა მიდიან თორსემ სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ტურია უოთ ნუ რა თქმა უნდა ქვედა ეტაპი არის თურქეთში გაიმართება მარტ-აპრილის დასაწყისში თუ არ მეშლება და უსურვოთ წარმატება და მადლობა თქვენ მსმენელს ქალბატონს გაიხსენა ის ძველი ფოტო ბაკურიანზე კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა ქალბატონო ელენე თქვენ თქვით გერმანიის ნაკრების ჩამოსვლასთან დაკავშირებით გადაცემის ბოლოს ვისაუბრებთ და მეც გავიხსენებ ერთ ფაქტს აი ისე დაემთხვა რომ ზუსტად 29 მარტს იყო 20 წლის წინ დიახ 94
წელს თუ 15-ში. კი, სასწაული თამაში იყო ის, კი. გავიხსენებ, რომ მქონდა ბედნიერება მაშინ აი გერმანიის ნაკრებმა როგორც კი ჩვენს მიწაზე ფეხი დაადგა, იმის მერე სულ მათ გვერდზე ყოფილიყავი, ასევე დავესწარი ახალგაზრდული ნაკრებების თამაშს, როცა 2-0 წავაგეთ, ალექსანდრ ციკლერმა გაგვიტანა 2 გოლი. და ასევე თბილისში, რა თქმა უნდა, ძირითად თამაშს დავესწარი და მაშინ გერმანიის ნაკრების მეკარეების მწვრთნელი ტრადიციულად როგორც არის ხოლმე, იყო მათი ვეტერანი მეკარე ცოცხალი ლეგენდა ზეპ მაიერი. მასთანაც ჰქონდა ურთიერთობა და მაშინ ანდრეას კიოპკე იყო ძირითადის მეკარე და თამაშშიც მიიღო მონაწილეობა. დღესდღეობით 20 წელი გავიდა და ანდრეას კიოპკე ჩამოდის როგორც მანუელ ნოიერის მწვრთნელი მეკარე. აი მისი მომსწრეც გავხდები კიდე თბილისში, როცა ჩამოვლენ. აი ესეთი სასწაული რამეა სპორტი, როცა ფოტოები გააქვთ შემონახული. ყველაფერი მაქვს, ხალბატონო ელენე, ყველაფერი. ის თამაში მაშინ შედარებით ალბათ ჩვენ უფრო პატარები ვიყავით შედარებით და მახსოვს რომ მთელ ქალაქში არ იყო ელექტროენერგია და მთელი ენერგია მიმართული იყო დინამო სტადიონზე, მაშინ ეროვნული ელექტროენერგიის რაღაცა ესე მახსოვს, მაგრამ იყო ძალიან სავსე იყო, მგონი 100,000-მდე ავიდა, იმიტომ რომ მაშინ ჯერ კიდევ ძველი სკამები იყო, ეს ხის სკამები და ერთ ადგილზე ალბათ 3 ადამიანი იჯდა და მაქსიმუმი გააკეთა, მე ქალბატონი თამელა კახიძისგან და ბატონი დავით ქლიბაძისგან მსმენია, რომ მაქსიმუმი გააკეთა იმ დროს ჩვენი ტელევიზიის ხელმძღვანელებმა, რომ ყოფილიყო ეს ტელევიზიით, ყოფილიყო რადიოთი, მართალია შუქი არ იყო და რადიოს უფრო მეტი მსმენელი ყავდა, მაგრამ მაინც რომ ყველას ენახა და მთელი საქართველოს და დასანანია რომ იმასაც წაგებას ვეძახით და დღესაც ის რაც ჩვენს ფეხბურთს ეს პრობლემას რაც შეეხება გავიხსენებ თქვენის ნებართვით უელსის ნაკრები რო ჩამოვიდა თბილისში აეროპორტში და იგივე შესარჩევი ციკლი იყო ეგეც აეროპორტში დავხვდი უელსის ნაკრებს და რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს დავხვდი საფრენ ბილიკზე და ნეიტრალურ ზონაში ქართველი მებაჟეები გარკვეულ უხერხულობას გრძნობდნენ როცა საპასპორტო კონტროლი უელსის ნაკრებთან ერთად გავიარე და მაშინ მითხრეს რომ შეგვიძლია ეხლა აქ დაგტოვოთ და საერთოდ აღარ შეგიშვათ უკანოდ, მაგრამ 94 წელი იყო ცოტა ისეთი არასტაბილური სიტუაცია იყო და ეს ყველაფერი მოვახერხე. უელსის ნაკრების ავტობუსით ვიმგზავრე სასტუმრო მეტეხამდე, მაშინ მეტეხი ერქვა შერატონს. წინა სავარძელზე მე და მათი მთავარი მწვრთნელი მაიკ სმიტი ვიჯექით. ხო და როცა მოვდიოდით, ხო გავახედე კორპუსებში და უთხარი რომ შეხედე ჩუქი არ არის მეთქი და რომ მივედით იქაც სასტუმროში ძრავი და დაკოკილი რომ შუქი ყოფილიყო. და ვარჯიში უელსის ნაკრებმა დინამო სტადიონზე ჩაატარა ღამის 2:30-ზე გრინვიჩის დროსთან დიდი სხვაობაა მოგეხსენებათ და უელსის ნაკრები უკან რომ მოვიყვანეთ სასტუმროში რო ჩადიოდნენ ავტობუსიდან იან რაშ და მარკ ხიუს როცა უთხარი good night ღამე მშვიდობის სამეთქი რა good night good morning გათენდა უკვე დაგვათენდა თავზე. თუმცა ესეთი დღე გაუთენდათ მე კი რომ დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და ბოლოს ფეხბურთზეც ვთქვათ, იმიტომ რომ ნამდვილად წარმოუდგენელია არ ვისაუბროთ ამ შეხვედრაზე და ნამდვილად გულდასაწყვეტია რომ მაშინდელი წაგებასაც კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი რომ ერქვა წაგება. ლექსო. გერმანიის ნაკრები ჩამოდის სოფლის ჩემპიონი და ცხადია ამით ყველაფერი ნათქვამია. მოლოდინი დიდია, მით უმეტეს ახალი მთავარი მწვრთნელი ყავს, კახა ცხადაძე. რა შეიძლება ითქვას, ცხადია ფავორიტი გერმანიის ნაკრებია, მაგრამ როდესაც ფეხბურთებს საუბრობთ, ვიცით რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაინც გადავიტყვირავთ იმედს. და მით უმეტეს რამდენიმე დღით ადრე დებიუტი შედგება ჩვენი ახალი მთავარი მწვრთნელის მალტას უმასპინძლებთ ამ ხანაგური შეხვედრა და 29-ში უკვე ეს პრინციპული მატჩი მსოფლიოს ჩემპიონებთან, როგორც სვენელმა აღნიშნა, დაემთხვა და ზუსტად 29 მარტს გაიმართება ეს შეხვედრაც. ვიცით რომ ჩვენი ახალი მთავარი მწვრთნელი კახა ცხადაძე მაშინ იყო ნაკრების კაპიტანი, ასე რომ მისთვის ორმაგი დატვირთვა ექნება ამ შეხვედრას და ნახოთ, იმედიანად უყურებთ ჩვენს კომაგიც. საინტერესოა რომ 1800 გულშემატკივარი ჩამოდის გერმანიიდან, ეს მობილიზებული ერთად ამის გარდა ალბათ ცალკე დაესწრებიან იგივე საელჩოს თანამშრომლები თურქეთიდან არის დიდი ყურადღება, თურქეთიდან ჩამოგკომაგთა ჯგუფი, ასე რომ გულშემატკივარს უნდა უთხრათ, რომ იაქტიურონ და როგორც კი დაიწყება ბილეთების გაყიდვა სასტრაფოდ გადაჭრან ეს საკითხი, იმიტომ რომ სოფლის ჩემპიონი გუნდის ხილვა ალბათ ყველას უნდა და თავიდან უნდა თადარიგი. და შეიძლება ითქვას გიორგი, რომ ეს შეხვედრა იგივე სუპერთასის მატჩის წინაც ერთგვარ გენერალურ რეპეტიციათაც შეიძლება ჩაითვალოს.
დიახ, ესეც განიხილება ეს მატჩი. იქ საუბარია ასევე რომ თქვა რამდენად მოესწრება ელექტრონული ბილეთების სისტემა უნდა აუცილებლად უნდა იყოს ეს სუპერთასის მატჩისთვის 11 აგვისტოს იქნება ეს მატჩი და საუბარია იმაზე რომ სწორედ აი რომელიმე დიდ მატჩზე ასე ვთქვათ ყოფილიყო როგორც უწოდებენ ტესტი მომხდარიყო აი ამ სისტემის რამდენად მოესწრება არ ვიცით თუმცა აი მთავარი არის ის რომ დინამო სტადიონი ეროვნული სტადიონი დინამო არენა აი ამ გერმანიის მატჩისთვის რა თქმა უნდა მიდის ძალიან დიდი მზადება და თუმცა უფრო დიდი მზადება მიდის ბუნებრივია სუპერთასის მატჩისთვის და ძალიან ბევრი კარგი დამკეთდება იგივე თქვათ ტრიბუნების მხრივ სკამები ფრენად უნდა გამოიცვალოს ეს ძალიან კარგია ეს UEFA სტანდარტები რომ საბოლოოდ დამონტაჟდება იქ ელექტრონული ტურნიკეტები როგორც თქვათ ეხა არის მიხეილ მესხის წინ იქ ასევე იქნება დინამო არენაზეც ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს განიხილება აი იმ დიდი მატჩისთვის მზადებისთვის და ძალიან საინტერესო ნახოთ ვინ ჩამოვა სუპერთასზე უკვე მეორე ფინალური ეტაპი არის როგორც ჩემპიონთა ლიგაზე ასევე ევროპა ლიგაზე და ბუნებრივია ორი ძალიან დიდი გუნდი ჩამოვა ეს უკვე 11 აგვისტოს და ნელ-ნელა ეტაპობრივად მივალთ იქამდე ფეხბურთის ფედერაცია თუმცა მანამდე დიდი რაგბია ხო ნუ რაგბი არ დაგაუწეს ძიუდო არ დაგაუწეს ძალოსნობა არ დაგაუწეს და ნუ მას შემდეგ ოლიმპიური ფესტივალი თავისთავად და წარმატებები დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და იმედი ვიქონიოთ რომ ხვალ ამ დროს თითოეულ ჩვენგანს ექნება კიდევ უფრო მეტი სიამაყის გამარჯვების განცდა და წარმატებები ჩვენს რადიო მსმენელსაც და მადლობა რომ იყო ჩვენთან ერთად კარგად ბრძანდებოდეთ ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:10-ზე